ასე არ ეკავს. უკვე 10 საათია, მოჰკლავს. თავი ძალიან ჭკვიანი გონია. ალო. ალო. ილიას, იცი რომელი საათია? სად ხართ? ასია, კაფეში ვართ, უკვე გამოვდივართ. ილიას, პატარა ბავშვს ამ დროს კაფეში რა უნდა? არ მესმის, შენ რა მამა ხარ? იქნებ ერთად სვამთ. ამ დონეზეც დაიცი? რა უპასუხისმგებლობაა? წავედით შვილო. ელე შენი ნერვიულობს. ასე? კარგია, ასია ყველას აშინებს. ნუ, ასეთია. მიდიხარ? Ya sen kal istersen. დარჩი. Eğlenirsin. დაილაპარაკეთ გაერთეთ. ჰა? ჯემ, ჯემ, სტუმარი ვახშამზე დაბადისში. ყურადღება მიაქციე, მოიმსახურე. კარგი? ნახვამდის. რას მიირთმევ?